გამოძიებაგრძელდება არჩევნების შესაძლო გაყალბების საქმეზე. ოპოზიცია პროკურატურას უნდობლობას უცხადებს და თავარ გამოსავალ საერთაშორისო გამოძიების დაწყებას მიიჩნევს. მათი განცხადებით, სწორედ პროკურატურისადმი უნდობლობის გამო მოითხოვეს მაგისტრატ მოსამართლესთან გამოკითხვა. ქართულ ოცნებაში კი მიაჩნიათ, რომ ოპოზიციას რეალური მტკიცებულებები არ გააჩნია. მაგისტრატი მოსამართლის თანდასწრებით უკვე დაკითხეს ლონდა თოლორაია, ნათია მეზრუშვილი, მამუკა ხაზარაძე და ზურაგი ირჩიჯაფარიძე. პარალელურად სახელისუფლებო გუნდმა პროკურატურაში მორიგი მტკიცებულებები წარადგინა. საუბარია ასორ კონკრეტულ შემთხვევაზე. ძალიან სასაცილოდ გამოიყურება საქართველოს პროკურატურის მცდელობა რამე გამოიწიოს. მე შევახსენებ საქართველოს პროკურატურას, რომ საქართველოს პროკურატურა იყო მათ შორის ერთ-ერთი ის ორგანო, რომელიც წინასაარჩევნოდ მონაწილეობდა პირადობის მოწმობების ჩამორთმევაში, ზუგდიდშიც და სამეგრელოშიც და მთელ საქართველოშიც. ამაზე არაერთი განცხადება მიკეთებია. მე, როგორც ცდილობდნენ საქართველოს პროკურატურის თანამშრომლები ზემოქმედება მოახდინათ საქართველოს მოქალაქეებს, დადიოდნენ ქუჩა-ქუჩა, ადგენდნენ სიებს, ართმევდნენ პირადობის მოწმობებს ოპოზიციურად განწყობილ საქართველოს მოქალაქეებს და აი ამ ყველაფერში ჩართო საქართველოს პროკურატურა, რომ ამის გამოიძიებს ობიექტურად და სამართლიანად, ამის მოლოდინი ნამდვილად არ აქვს ამ ქვეყანაში არავის. ეს პროცესი არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური მასკარადი, რომელშიც საგრძნობლად ზიანდება რეპუტაცია ისეთი მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინსტიტუციის, როგორიც არის საქართველოს პროკურატურა, არ აქვს თანამშრომლობას პირდაპირ გეუბნებით. ეს ინსტიტუცია თავიდან ბოლომდე არის დისკრედიტირებული და დღეს ახდენს პოლიტიკური დაკვეთის შესრულებას და ეს პოლიტიკური დაკვეთა თან არის აი ეს რაღაცა ძალიან იაფფასიანი პოლიტიკური დადგმა, რომელსაც ატარებენ. სახელმწიფო პროცესი, ეგრეთწოდებული გამოძიება არის აბსოლუტურად ყალბი, რაც პროკურატურაში მიმდინარეობს. ფაქტობრივად სიმართლის დადგენის პროცესი აქვთ მძევლად. ეს პროცესი არის სრულად ყალბი, ამას ადასტურებს მათ შორის ისიც, თუ რა ხდება მაგალითად მაგისტრატ მოსამართლესთან, ჩვენგან იყო წარმომადგენელი მისული მაგისტრატ მოსამართლესთან, სადაც ცდილობს ივანიშვილი, რომ ეს პროცესი იყვანოს რაღაცა კონკრეტული ბიულეტენის თუ კონკრეტული გადახაზული თუ გადმოხაზული გადმოხაზულ ბიულეტენამდე. აბა გავიხსენოთ, რას მოუწოდებდა ოპოზიციასვე და ზურაბიშვილს უცხოეთი, მათ შორის ამერიკა, ევროკავშირი, რომ გამოძიება დაიწყოს საქართველოს მთავრობა აი ამ ფარულობის დარღვასთან დაკავშირებით და ასე შემდგომ და დაიწყო პროკურატურამ გამოძიება. ა ზურაბიშვილი მივიდა, ოპოზიცია ნაწილი არ მივიდა და ნაწილი რომელიც მივიდა ყარო ისეთი კითხვები იყო, რომ მეო პასუხები ვერ გავეციო. შედალოცულო თუ გაყალბების სქემა არ ქონდა და გაყალბების მტკიცებულებები არ ქონდა. აბა პროკურატურაში ხა რა ჭიქაყაუზე გვარდაპოტიჟებდნენ. რა უნდა ოპოზიციას, რომ პროკურატურა დაეხმაროს აი ამ გაყალბების სქემის მოძებნაში ოპოზიციას? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის რაც არ არსებობს, იმას ვერ მოიგონებენ.